საქართველოში მრავალ ეროვნული სამხედრო სწავლება იწყება. სენაკის მეორე ქვეითი ბრიგადის სამხედრო ბაზაზე სწავლება მტკიცე სული 2019 საზეიმო გახსნის ცერემონია გაიმართა. მრავალ ეროვნული სამხედრო სწავლება, რომელშიც 14 ქვეყანა მონაწილეობს, 9 აგვისტოს ჩათვლით სამ ლოკაციაზე გაიმართება. წელსწავლებაში 14 ქვეყანაა ჩართული. დეტალებს გურამ როგავა გაგვაცნობს. მრავალ ეროვნული სწავლება Agile Spirit 2019 სენაკში საზეიმოდ გაიხსნა. სიტყვით მიმართა წვრთნაში მონაწილეებს ვლადიმერ ჩაჩიბაია, თავდაცვის ძალების მეთაურმა. ზოგადად წელს გამორჩეულია სწავლება, რომელიც მეცხრედ იმართება სულ საერთო ჯამში საქართველოში. ის წელს 4 ლოკაციაზე გაიმართება და ასევე მასში მონაწილეობას მიიღებს ნატოს წევრი და პარტნიორი 14 ქვეყნის 3000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე. მისი მთავარი მიზანი არის სწორედ ამ წვრთნაში მონაწილე ქვეყნების ურთიერთთავსებადობის ამაღლება. სწავლება სრულად პასუხობს ჩვენი ქვეყნის გაცხადებულ პოლიტიკას, მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში. სულ ხაზი გაუსვა, რომ Agile Spirit-ი წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ სწავლებას, რომელიც საქართველოში ტარდება. აღნიშნული სწავლება არის კიდევ ერთი ნაბიჯი საქართველოს ნატოში მიმავალ გზაზე. ყველამ კარგად ვიცით, რომ საქართველო არის არა მარტო მომხმარებელი უსაფრთხოების, ის ასევე არის კონტრიბუტორი საერთაშორისო უსაფრთხოების. საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების სანდო პარტნიორია. ჩვენ ერთად ვიცავთ საერთაშორისო მშვიდობას მსოფლიოში. საქართველო უდიდესი კონტრიბუტორია ავღანეთის სამშვიდობო მისიაში. ჩვენი კავშირები კი სულ უფრო ფართოვდება და ძლიერდება. მრავალ ეროვნული სწავლება Agile Spirit-ი, რომელიც თავდაპირველად ამერიკა-საქართველოს ერთობლივი პროექტი იყო, დღეს უკვე მრავალ ეროვნულია და მასში 14 ქვეყანაა ჩართული. ეს სწავლება ჩვენს თავსებადობას აუმჯობესებს. მონაწილეობს როგორც პირადი შემადგენლობა, ასევე ჯავშან ტექნიკა, საარტილერო საშუალებები და საფრენი აპარატები. აღნიშნული სწავლების მიზანი არის საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატების ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების ურთიერთთავსებადობის გაღრმავება და საბრძოლო ოპერატიული ზარალყოფნის ამაღლება. წელსწავლება სამეთაურო საშტაბო და საველე კომპონენტებს ითვალისწინებს. Agile Spirit 2019 9 აგვისტოს დაიხურება. სენაკის სამხედრო ბაზიდან ეს იყო გურამ როგავა.